პროფესორი თამარ ლომინაძე, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტის დეკანი. ჩემთან ერთად არის პროფესორი თინა თინკაიშაური, ჩვენი ფაკულტეტის დეკანის მოადგილე. დღეს ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია უმასპინძლოთ ჩვენს აბიტურიენტებს ფაკულტეტის ღია კარის დღეზე. ძალიან გვინდოდა, რა თქმა უნდა, რომ ღია კარის დღეს ფაკულტეტი და უნივერსიტეტი მართლაც ღია კარით დახვედრო და მაგრამ რას ვიზამთ? ესეც გაივლის, კორონავირუსსაც დავამარცხებთ და ჩვენთვის სასარგებლოდ გამოვიყენებთ იმ გამოცდილებას, რაც პანდემიის დროს შევიძინეთ. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზანი არის გაგაცნოთ ჩვენი ფაკულტეტი, ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტი. გითხრათ, რას თავაზობთ აბიტურიენტებს, რა პროგრამები გვაქვს შემოტანილი საგანმანათლებლო სივრცეში? რითი განსხვავდებით ყველა იმ ფაკულტეტისა და უნივერსიტეტისაგან, რომელიც აბიტურიენტებს ასევე სთავაზობს საგანმანათლებლო პროგრამებს ინფორმატიკის დარგში? უპირველეს ყოვლისა, აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტი არის უდიდესი ტრადიციების მქონე ფაკულტეტი. ის ჩამოყალიბდა 1957 წელს და პირველი ფაკულტეტი არის საქართველოში, რომელიც ინფორმატიკის სფეროს განვითარებას ემსახურება. ჩვენ დღეს წარმოდგენილი გვაქვს საგანმანათლებლო პროგრამები, რომელიც მთლიანად ფარავს ინფორმატიკის, ამერიკულად რომ ვთქვათ, კომპიუტინგის დარგს. ჩვენ გვაქვს პროგრამები ინფორმატიკაში, გვაქვს კომპიუტერულ ინჟინერიაში, პროგრამულ ინჟინერიაში, საინფორმაციო სისტემებში და ტექნოლოგიებში, ხელოვნურ ინტელექტში. გარდა ამისა, ჩვენს ფაკულტეტზე ხორციელდება ძალიან ძლიერი პროგრამები ისეთი მომიჯნავი მიმართულებებით, როგორიც არის მაგალითად მართვის სისტემები და ავტომატიზაცია, ბიოსამედიცინო ინჟინერია, საინჟინრო ფიზიკა, მათემატიკა, საინჟინრო მედიცინა, უამრავი საინტერესო დარგი, რომელიც მთლიანად ფარავს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას. შესაბამისად, მოთხოვნა ჩვენს კურსდამთავრებულებზე ძალიან მაღალია და ჩვენ შეგვიძლია ამაყად და თამამად ვთქვათ, რომ ზრდით კონკურენტუნარიან წარმატებულ სპეციალისტებს. კიდევ ერთი სიძლიერე ჩვენი ფაკულტეტის არის აი ეს უნიკალური ლაბორატორია, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, რომლის ანალოგი საქართველოში დღეს არც ერთ უნივერსიტეტს არ გააჩნია. ეს არის ჩვენი საქართველოს ეროვნული გმირის ჟიული შარტავას სახელობის საინფორმაციო ტექნოლოგიების სამეცნიერო კვლევითი და რაც ძალიან მნიშვნელოვანია საექსპერტო ლაბორატორია. გარდა ამისა, ფაკულტეტზე ჩვენ გვაქვს ფიზიკის ვირტუალურ რეალური ლაბორატორია, რომელმაც განსაკუთრებული მნიშვნელობა კორონა პანდემიის დროს შეიძინა. ამ ლაბორატორიის წყალობით ჩვენ საინჟინრო ფიზიკის პროგრამებზე მოგვეცა შესაძლებლობა სრულად დისტანციურ რეჟიმში წარმოემართა ძალიან მნიშვნელოვანი ფიზიკის ლაბორატორიები. ჩვენ გვყავს ძალიან მაღალ კვალიფიციური პროფესურა და ძალიან მამაყობთ ჩვენი კურსდამთავრებულებით, რომლებიც ემსახურებიან ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას დღესაც და ემსახურებოდნენ ყოველთვის, იმიტომ რომ ჩვენი დარგის სპეციალისტების აქტიური ჩართულობის გარეშე წარმოუდგენელია განსაკუთრებით დღევანდელ დღეს რომელიმე დარგის და რომელიმე სფეროს პერსპექტიული და პროგრესული განვითარება. აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ სულ ცოტა ხნის წინ ჩვენს ფაკულტეტზე მოხდა თითქმის ყველა პროგრამის მოდიფიცირება და ჩვენ ძალიან შევეცადეთ, რომ ამ ახალ მოდიფიცირებულ პროგრამებში სრულად აგვესახა ბაზრისის მოთხოვნები, რომელიც დღესდღეობით არსებობს და მართლაც ისეთი კურსდამთავრებულები გამოუშვათ ჩვენი უნივერსიტეტის კედლებიდან, რომლებიც არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საერთაშორისო სივრცეშიც იქნებიან კონკურენტუნარიანები და წარმატებულები. ძალიან მინდა ხაზი გაგუსვა იმას, რომ აი დატვირთული სამეცნიერო და კვლევითი პროცესების პარალელურად ფაკულტეტზე მიმდინარეობს ასევე ძალიან საინტერესო სტუდენტური ცხოვრება. ჩვენი სტუდენტები ჩართულები არიან ყველა აქტივობაში, რაც უნივერსიტეტის მასშტაბით მიმდინარეობს და ძალიან გვიხარია, რომ ძალიან ხშირად ისინი გამარჯვებულებიც არიან. მთელ რიგ დარგებში ჩვენ უნივერსიტეტის უკონკურენტო ჩემპიონები ვართ. გარდა ამისა, იმართება ისეთი შემეცნებითი ღონისძიებები, როგორიც არის ექსკურსიები, ძალიან მოწონთ ჩვენს სტუდენტებს ჯომარდობის ტურნირები, რომელიც ხშირად იმართება და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი როგორც კი კორონა პანდემია გადაივლის, ჩვენ დავუბრუნდებით ჩვენი ცხოვრების ჩვეულ რიტმს, ჩვენი უნივერსიტეტი ისევ ახმაურდება, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ჩვენი სტუდენტები, ჩვენი პროფესორები ისევ დავაბრუნოთ საუნივერსიტეტო სასწავლო სამეცნიერო კვლევით პროცესებში და მართლაც ვიყოთ გამორჩეულები არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც. ეხლა კი ჩვენ
ჩვენი წარმატებული კურსდამთავრებულები და პროფესორ მასწავლებლები უფრო დაწვრილებით მოგახსენებენ ფაკულტეტზე არსებული საბაკალავრო პროგრამების შესახებ. ფაკულტეტზე ფუნქციონირებს სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებიც. მინდა წარმატება გისურვოთ და იმედია გააკეთებთ სწორ არჩევანს. მოგესალმებით, პატივცემულო ღია კარიბის სტუმრებო. მე გახლავართ მედეა თევდორაძე, ინფორმატიკის და მართვის სისტემების ფაკულტეტის პროფესორი, ბაკალავრიატის საგანმანათლებლო პროგრამა ინფორმატიკის ხელმძღვანელი. ჩემთან ერთად არიან თამთა რუხაძე და სამსონ დაჩეა, ჩვენი არჩეული კურსდამთავრებულები და ეხლა უკვე თანამშრომლები. და ჩვენ ერთად ვეცდებით წარმოგიდინოთ პროგრამა ინფორმატიკა, რათა თქვენ შეძლოთ თქვენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევანის გაკეთება, სპეციალობის არჩევა. თავდაპირველად უნდა აღვნიშნოთ, რომ თანამედროვე საზოგადოება არის ინფორმაციული, რაც ნიშნავს, რომ მისი წევრების უმრავლესობა დაკავებულია ინფორმაციის დამუშავებით, ხოლო ინფორმატიკა ქმნის იმ მეთოდებს, რომლებიც გამოიყენება ამ ინფორმაციის დასამუშავებლად. ამასთან ერთად უნდა აღვნიშნოთ, რომ თანამედროვე საზოგადოება იმყოფება მეოთხე სატარმაო რევოლუციის წინაშე, რომელსაც უწოდებენ ინდუსტრია 4, და რომელიც ხასიათდება ისეთი თანამედროვე ტექნოლოგიებით, როგორიც არის დიდი მონაცემები, ბლოკჩეინი, ღრუბლოვანი და გრიდ გამოთვლები, ხელოვნური ინტელექტი და მრავალი სხვა. ყოველივე აღნიშნული გვეუბნება ჩვენ თუ რა დიდ როლს თამაშობს დღეს ინფორმატიკა საზოგადოების ცხოვრებაში. პრაქტიკულად ვერ მოიძებნება ადამიანის საქმიანობის ვერცერთი სფერო, სადაც არ გამოიყენება ინფორმატიკა. უფრო მეტიც, ეკონომიკის და ბიზნესის განვითარება პირდაპირ დამოკიდებულია ინფორმატიკის მეთოდების და საშუალებების გამოყენებაზე. საზოგადოების თანამედროვე მდგომარეობა ვერგულისმო პანდემიას ასევე გვიჩვენებს, თუ რა დიდ როლს თამაშობს ინფორმატიკა დღევანდელ ცხოვრებაში. აქედან გამომდინარე, ბაზრის მოთხოვნები ინფორმატიკის სპეციალისტებზე მუდმივად მზადდება და მოიცავს ადამიანის საქმიანობის ფართო სპექტრს. ბოლო პერიოდში პროგრამა ინფორმატიკამ განიცადა მოდიფიცირება და ამ დროს ჩვენ გავითვალისწინეთ ბაზრის მოთხოვნები, ინფორმატიკის განვითარების მიხედვები და მსოფლიო საუნივერსიტეტო გამოცდილება. და ყოველივე აღნიშნული შედეგად პროგრამა ინფორმატიკა გახდა საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო. პროგრამა ინფორმატიკა სთავაზობს აბიტურიენტებს ინფორმატიკის მიმართულებების ყველაზე ფართო არჩევანს და ისეთი აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხების განხილვას, როგორიც არის ინფორმაციული სისტემები, გადაწყვეტილებათა მიღების მხარდამჭერი სისტემები, კომპიუტერული სისტემები და ქსელები, ინფორმაციული ტექნოლოგიები, ვებ ტექნოლოგიები, მულტიმედია სისტემები, პროგრამული ინჟინერია და ხელოვნური ინტელექტი. ამასთან ერთად უნდა ითქვას, რომ პროგრამა ინფორმატიკა აძლევს საშუალებას სტუდენტს განახორციელოს არჩევანი ამ მიმართულებების და გარდა ამისა პროგრამა ითვალისწინებს ისეთი თანამედროვე და აქტუალური საკითხების შესწავლას, როგორიც არის დიდი მონაცემები, მონაცემთა ცენტრები, ხელოვნური ინტელექტი, ღრუბლოვანი და გრიდ ტექნოლოგიები, ბლოკჩეინი და მრავალი სხვა. ეხლა საუბარს გააგრძელებს თამთა. მოგესალმებით. პროგრამის სასწავლო პროცესი ძირითადად დაფუძნებულია ლაბორატორიულ და პრაქტიკულ მეცადინეობებზე. წარმოდგენილი უკვე თანამედროვე ლაბორატორიული ბაზითა და ლაბორატორიული და პრაქტიკული სამუშაოებით პროგრამა ინფორმატიკა საქართველოში ანალოგი არ გააჩნია. პრაქტიკაში გამოყენებულია ისეთი ლაბორატორიები, როგორიც არის კომპიუტერული ქსელებისა და უკაბელო ქსელების, კომპიუტერული დიაგნოსტიკისა და ანალიზის, ბიზნეს პროცესებისა და ანალიზის, კადა სისტემების, პროგრამული ინჟინერიის, რობოტიკის დიდი მონაცემებისა და სხვა ლაბორატორიები. დიდ შემთხვევაში ლაბორატორიებში გამოყენებული პროგრამები არ არის სასწავლო ვერსიები და არის ის ვერსიები, რომელსაც რეალურად გამოიყენებენ სხვადასხვა კომპანიები თავიანთ პროცესში. ეს ხელს უწყობს იმას, რომ კურსდამთავრებულები მარტივად ახდენენ ადაპტაციას სამუშაო გარემოში. სემესტრის ბოლო კურსზე სტუდენტები სწავლობენ ასევე და გადიან საბაკალავრო პროექტს, რომელშიც ისინი მიდიან იმ შედეგამდე, პრაქტიკულ შედეგამდე, და ეს ხელს უწყობს მათ იმაში, რომ მათ გამოიმუშაონ პრაქტიკული და სამეცნიერო უნარ ჩვენ.
საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროგრამა ინფორმატიკა ყველაზე და საკმაოდ წარმატებულია და ასევე საკმაოდ პოპულარულია აბიტურიენტებში. დღესდღეობით პროგრამაზე სწავლობს 2000-ზე მეტი სტუდენტი. მათ განვითარებაში წვლილი მიუძღვით საკმაოდ კვალიფიციურ აკადემიურ პერსონალს. ისინი ასევე თანამშრომლობენ სხვა ორგანიზაციებთან და უნივერსიტეტებთან და იღებენ მათ წარმატებაში ძალიან დიდ როლს. მოგესალმებით. Უნდა აღინიშნოს, რომ აკადემიური პერსონალი, პროფესორები ასევე აქტიურად მონაწილეობენ და ხელმძღვანელობენ სტუდენტების კვლევით საქმიანობას. სტუდენტებს შეუძლია მონაწილეობა მიიღონ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ყოველწლიურ საერთაშორისო კონფერენციებში, ასევე სხვა უნივერსიტეტების საერთაშორისო კონფერენციებში, კონკურსებში და წარმოადგინონ მათი კვლევითი საქმიანობის შედეგები. Სტუდენტებს ასევე საშუალება აქვთ მონაწილეობა მიიღონ გრანტების კონკურსში და გახსნის პროგრამებში საზღვარგარეთის წამყვან უნივერსიტეტებში. კურსდამთავრებულებს საშუალება აქვს ასევე გააგრძელონ სწავლა მაგისტრატურის საგანმანათლებლო პროგრამებზე. ასევე პროგრამა კურსდამთავრებულებს აძლევს საშუალებას, რომ გააგრძელონ თავიანთი კარიერა მომავალში საწარმოებში, ორგანიზაციებში, სადაც იქმნება ასევე აპარატული პროდუქტები და ისეთ ორგანიზაციებში, რომლებიც ქმნიან სხვა ორგანიზაციებს ზემოთ აღნიშნულს. ასევე რთულია იმ ორგანიზაციების ნუსხის ჩამოყნა დროის რეგლამენტიდან გამომდინარე, სადაც ჩვენი კურსდამთავრებულები საქმიანობენ, მაგრამ რამდენიმე მათგანზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას. ეს არის ეროვნული ბანკი, საქართველოს ბანკი, TBC ბანკი და სხვა ბანკები, ასევე საგანმანათლებლო დაწესებულებები, ასევე კავშირგაბმულობის კომპანიები, მარტი, სილკრედი, ტელეკომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია, ფინანსთა, ჯანდაცვის და სხვა სამინისტროები, შემოსავლების სამსახური და მნიშვნელოვანი დეტალია ხაზი დაესვას, რომ ჩვენი კურსდამთავრებულები მუშაობენ ასევე საერთაშორისო ასპარეზეც არიან წარმოდგენილი და მუშაობენ საერთაშორისო კომპანიებში, როგორიც არის Amazon, Microsoft, Deloitte, Google და სხვა წარმატებული ორგანიზაციები და კომპანიები. და მნიშვნელოვანი დეტალია, რომ ეს ხალხი ამ ორგანიზაციებში წარმოდგენილი არიან და იკავებენ მაღალ პოზიციებს. და დასკვნის სახით შეგვიძლია თქვათ, რომ პროგრამა ინფორმატიკა ამზადებს მაღალკვალიფიციურ კონკურენტულ არიან ახალგაზრდა სპეციალისტებს, რომლებიც თამაშობენ უმნიშვნელოვანეს როლს და მომავალში უმნიშვნელოვანეს წვლილს შეიტანენ დარგი ინფორმატიკის საზოგადოების განვითარებაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გისურვებთ წარმატებებს და სწორი არჩევანის გაკეთებას. მოგესალმებით. Მე გახლავარ ნინო ვერაია, ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტის პროფესორი და ბაკალავრიატის რუსულოვანი პროგრამის ინფორმატიკა ხელმძღვანელი. ინფორმატიკის და მართვის სისტემების ფაკულტეტი აბიტურიენტებს სთავაზობს მიიღონ უმაღლესი განათლება რუსულოვან პროგრამაზე ინფორმატიკა. პროგრამაში გამოიკვეთა 4 მიმართულება: ინფორმაციული სისტემები, ინფორმაციული ტექნოლოგიები, კომპიუტერული სისტემები და ქსელები და პროგრამული ინჟინერია. ამჟამად ამ პროგრამაზე სწავლობენ ჩვენი მოქალაქეები, ოკუპირებული ტერიტორიების მაცხოვრებლები, ჩვენი თანამემამულეები, რომლებაც დაამთავრეს სკოლა საქართველოს საზღვრებს გარეთ, ასევე სხვა სახელმწიფოების მოქალაქეები. ახლა მინდა მივმართო იმ აბიტურიენტებს, რომელთაც სურთ მიიღონ უმაღლესი განათლება რუსულოვან პროგრამაზე. Добрый день, меня зовут Нино Бирая, я являюсь профессором факультета информатики и систем управления, а также руководителем русскоязычной бакалаврской программы «Информатика». Факультет информатики и систем управления предоставляет возможность абитуриентам получить высшее образование по программе «Информатика». Программа предназначена для подготовки высококвалифицированных специалистов, которые смогут решать сложные задачи информационных систем, IT-инфраструктуры, программного девелопмента и компьютерных систем и сетей. В программе выделено 4 основных направления, одно из которых студент потом может выбрать в дальнейшем для того, чтобы углубить свои знания. Это информационные системы, информационные технологии, компьютерные системы и сети и программная инженерия. По данным рынка труда, как нашего отечественного, так и мирового, спрос на специалистов в области информационных и коммуникационных технологий растет и в ближайшие 10 лет будет неизменно расти.
Это является абсолютно естественным, поскольку в наших условиях, когда развитие любой сферы экономики вызывает неизменно спрос на специалистов нашего уровня, нашего профиля, поэтому спрос на наших специалистов будет всегда. В настоящее время наши выпускники работают в различных учреждениях и организациях, там, где требуются информационные системы и IT-инфраструктура. В настоящих реалиях фактически это любые организации, и образовательные, и медицинские, и мобильные связи, и компании по торговые, и компании туристические, и многие-многие другие. Также наши выпускники смогут работать в компаниях по производству программного обеспечения, а также в компаниях по производству и сервисному обслуживанию компьютерных систем и сетей. Наши студенты в рамках программы могут принимать участие в международной активности, в международной мобильности, также в разных мероприятиях, проектах и конференциях. А нашим абитуриентам мы желаем удачи и успеха в достижении поставленных задач. Информационные и цифровые технологии обеспечивают сообщения. Цифровые технологии обеспечивают занимательные компьютерные инженерии. Согласно традом дальше компьютерные инженерии специалисты. Имитом ром, обеспечивают сообщения с пользой матхонади специалиста. Имитом ром залиан саинтересно. Книзима срач чер аршетнила. Имитом ром срапат излева твит реализации сашвалебас. Имитом ром, шемокмедевити джебисатвис, сасуэл ниадакс излева. Мравам сгавс программа ташорис, радом давирчот техникури университетис, компьютерли инженерия. Масакс рамдениме убирадесова. Ирвели эсари шинарсобри мхаре. Техникури университетис программули инженерия акетевс рамдениме фокус, რომელიც მიმართულია დასაქმების ბაზარზე. შესაბამისად, ჩვენი სტუდენტები, კურსდამთავრებულები, დასაქმებული არიან ისეთ სფეროებში, როგორიცაა კომპიუტერული სისტემები, კომპიუტერული ქსელები, ჩაშენებული სისტემები. ტექნიკური უნივერსიტეტის კომპიუტერული ინჟინერია ეყრდნობა ტექნიკური უნივერსიტეტის IT ლაბორატორიის შესაძლებლობებს. Ამდენად, აი ამ სივრცეში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, გამოყენებულია მისი შესაძლებლობები ამ პროგრამის რეალიზაციისათვის. შესაბამისად, სტუდენტებს საშუალება აქვთ, რომ პრაქტიკული სამუშაოები და ლაბორატორიული სამუშაოები შეასრულონ ამ სივრცეში, რაც ხელს უწყობს სტუდენტისათვის კრეატული აზროვნების განვითარებას. Ამ პროგრამას ასევე აქვს აკადემიური და მოწვეული პერსონალის უპირატესობა, რამდენადაც ამ პერსონალის ძირითადი ნაწილი წარმოადგენს დარგის მოქმედ სპეციალისტს. წარმოიდგინეთ თქვენ ეხლა, რომ თქვენ გასწავლით ლექტორი, რომელიც მიყვება არა მხოლოდ სილაბუსის საკითხებს, არამედ გაზიარებს თავისი გამოცდილების სამყაროს. Студентам საშუალება აქვთ ამ პროგრამის ფარგლებში წარმართონ წარმატებით სამეცნიერო საქმიანობა. ასევე შეუძლიათ გამოიყენონ შესაძლებლობა სტუდენტთა გაცვლის პროგრამებში მონაწილეობით. Რამდენადაც კომპიუტერული ინჟინერია მოთხოვნადია მთელ მსოფლიოში, ამიტომ გაცვლის პროგრამებში მოთხოვნაც ამ სპეციალობის სტუდენტებისათვის არის უფრო უპირატესი. Кисурат წარმატებებს. Მოგესალმებით. წარმოგიდგენთ საბაკალავრო პროგრამას მართვის სისტემები, ავტომატიზაცია და ტესტი ინჟინერინგი. Პროგრამა ხორციელდება საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტზე. Პროგრამაზე ჩარიცხვა ხორციელდება ერთიანი ეროვნული გამოცდების საშუალებით. პროგრამაზე სწავლა სრულად აფინანსებს სახელმწიფო. Ცოტა რამ პროგრამის შესახებ. Программის ფარგლებში თქვენ შეგიძლიათ აითვისოთ სხვადასხვა ტიპის თანამედროვე ტექნოლოგიები. შეისწავლეთ მიკროპროცესორული ტექნიკის დაპროგრამებას, ციფრულ ტექნიკას, ჩაშენებულ სისტემებს, რობოტიკს,
სხვადასხვა ტიპის ელექტრონული მოწყობილობების ექსპლუატაციის პრინციპებს, საზომ ტექნოლოგიებს, მართვის, ავტომატიზაციის და მონიტორინგის პრინციპებს. პროგრამით გათვალისწინებულია და პროგრამების სხვადასხვა ენების შესწავლა, როგორიცაა C++, C#, C და პროგრამების ენა Python და სხვა. პროგრამული პაკეტები MATLAB, LabVIEW, Proteus და ასევე სხვა ტიპის პროგრამული პაკეტები. პროგრამა ითვალისწინებს ასევე უცხო ენების შესწავლას. უკეთესი სწავლის შედეგებისათვის პროგრამაში გათვალისწინებულია სხვადასხვა ტიპის ლაბორატორიულების და ექსპერიმენტების ჩატარება თანამედროვე ლაბორატორიულ ბაზაზე, რომელიც არსებობს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტზე. პროგრამის კურსდამთავრებულები შეიძლება დასაქმდეს თანამედროვე ტიპის საწარმოებში, ტელეკომუნიკაციის და ენერგეტიკის სფეროში, სამხედრო მრეწველობაში, ზოგადად ყველა ფირმასა და კომპანიაში, სადაც ხორციელდება პროცესების მართვა, ავტომატიზაცია და მონიტორინგი. პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებულია პრაქტიკა, რომელსაც ჩვენი სტუდენტები გაივლიან პრაქტიკის ობიექტებზე. თანამშრომლობ სხვადასხვა კომპანიებთან, ისეთი როგორებიცაა რუსთავის მეტალურგიული ქარხანა, ნოვატორი, აბერსი რაციონალი, თოლია, სოფტმასტერი, სოუბი, ელექტრონიკს 07 და სხვა. წარმატების შემთხვევაში თქვენ შეძლებთ აღნიშნულ კომპანიებში დასაქმებას. მოგესალმებით. მე მინდა დღეს წარმოგიდგინოთ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ორი საგანმანათლებლო პროგრამა. ეს არის ბიოსამედიცინო ინჟინერია, რომელიც ხორციელდება ჩვენთან ქართულ და ინგლისურ ენაზე. ბიოსამედიცინო ინჟინერია, ეს არის 21 საუკუნის მულტიდისციპლინური დარგი, რომელიც თავის თავში მოიცავს მედიცინის, ბიოლოგიის, მათემატიკის, ინჟინერიის და ასევე კომპიუტერული მეცნიერებების გაერთიანებას. ეს არის ცნობილი როგორც STEM ტექნოლოგიები. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ფარგლებში ტექნიკური უნივერსიტეტი არის ის ერთადერთი უნივერსიტეტი, სადაც თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ განათლება ამ სფეროში. ბიოსამედიცინო ინჟინერიის დარგი არის იმ ტოპ 5-ეულში, რომელიც დასაქმების მიხედვით Forbes-ის გამოკვლევებით არის ერთ-ერთ პირველ ადგილზე. და ეს აძლევს ჩვენს კურსდამთავრებულებს, რომ თავიანთი კარიერული წინსვლა ამ მიმართულებით განახორციელონ სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის კლინიკური, ჰოსპიტალური სექტორი, ეს არის უცხოური ფირმების წარმომადგენლობები. მინდა გითხრათ, რომ პროგრამები ამჟამად მზადდება აკრედიტაციისთვის, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ბაკალავრების მიერ მიღებული დიპლომები იქნება ანალოგური ამერიკის შეერთებულ შტატებში სამედიცინო ინჟინერიის დიპლომებთან. ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი იქნებიან კონკურენტუნარიანი დასაქმების მხრივ საქართველოს და ასევე მსოფლიო ბაზარზე. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სტუდენტები ძალიან ფართოდ არიან ჩართულები გაცვლით პროგრამებში. ეს არის ერასმუსის გაცვლითი პროგრამები და აი დღესაც აქ არის წარმოდგენილი სტუდენტები, რომლებიც ამ პროგრამებში ღებულობენ მონაწილეობას. ასე რომ ეს არის მართლაც მომავლის პროფესია, რომლის საშუალებითაც თქვენ შეგიძლიათ განახორციელოთ თქვენი პროფესიული დასაქმება და უზრუნველყოთ თქვენი ძალიან წარმატებული კარიერული წინსვლა. ეხლა მე მინდა, რომ ცოტა ამაზე ვესაუბრონ ჩვენი დღევანდელი ბიოსამედიცინო ინჟინერიის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სასწავლო პროგრამების სტუდენტებმა. ეს არის ბატონი ალექსი ლაპაძე და ჩვენი უცხოელი სტუდენტი ჟასმინი, რომელიც არის ჩვენთან სამხრეთ აფრიკიდან ჩამოსული სპეციალურად ამ განათლების მისაღებად.
მოგესალმებით, მე ვარ ალექსანდრე ლაპაძე, 2018 წელს დაამთავრე საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ბიოსამედიცინო ინჟინერიის ფაკულტეტი. ამჟამად ვარ დასაქმებული საქართველოს ერთ-ერთ მოწინავე სამედიცინო კომპანიაში, ვარ ბიოსამედიცინო ინჟინერი უკვე 6 წელია. ამჟამად ისე ვსწავლობ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ბიოსამედიცინო ინჟინერიის სადოქტორო პროგრამაზე, ინგლისურ ენაზე სადოქტორო პროგრამაზე და ასევე საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ვასწავლი პრაქტიკულ და ლაბორატორიულ კლასებს. Я пока сижу тут, когда сейчас мне там. I'm in the biomedical engineering faculty. I think it's a very interesting opportunity if you want to get to know how to work with the technical side of things when it comes to medical devices. The university offers its students a lot of opportunities to go to different hospitals as well, to try to get to know how actually you can work in these environments. So my experience here is absolutely fantastic, and there's a lot of support academically, and I would recommend anybody to come here if they really want to learn something more about this field. And my experience here has been an absolute ball, and yeah, come and join us. Бакалавриатის ინგლისურენოვანი საგანმანათლებლო პროგრამა კომპიუტერული მეცნიერება არის ახალი სასწავლო პროგრამა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტისათვის. Мана аккредитация მიიღო 2019 წლის ნოემბრის ბოლოს და პირველი სასწავლო ჯგუფი მიიღეთ 2020 წლის სექტემბერში, რომელშიც 31 სტუდენტია, მათ შორის 7 უცხოელი უცხო ქვეყნების მოქალაქე. კომპიუტერული მეცნიერება არის საერთოდ ინფორმატიკის ახალი მიმართულება, რომელიც შეიქმნა გამოყენებით ტექნიკისა და თანამედროვე გამოყენებითი მათემატიკის მეთოდებისა და საშუალებების გაერთიანებით. კომპიუტერულ მეცნიერებას აქვს მრავალი სხვადასხვა მიმართულება, სპეციალიზაცია, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური და თანამედროვეა დიდ მონაცემთა სისტემები, იმიტომ რომ თანამედროვე პერიოდებში მსოფლიოში მონაცემთა რაოდენობა ადამიანის აქტიანობის ყველა სფეროში გეომეტრიული პროგრესით იზრდება. ასეთი დიდი რაოდენობის მონაცემების მოპოვება, შენახვა, დამუშავება, გადაცემა და დამუშავების შედეგად გადაწყვეტილების მიღება წარმოადგენს საკმაოდ დიდ სირთულეს და სპეციალური მეთოდების ცოდნა საჭირო. პროგრამის განახორციელებელი პედაგოგები არიან უმაღლესი კატეგორიის სპეციალისტები თავის დარგში, რაც დასტურდება მათი მონაწილეობით საერთაშორისო სიმპოზიუმებში, საერთაშორისო კონფერენციებზე და მათ მიერ გამოქვეყნებული სამეცნიერო სტატიებით მსოფლიოს წამყვან ჟურნალებში, სამეცნიერო ჟურნალებში. პროგრამის ერთ-ერთი საინტერესო მხარე არის ის, რომ ის არის საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის 6 პროგრამიდან ერთ-ერთი, რომელიც ჩართულია აბეთ აკრედიტაციის პროცესში. აბეთ აკრედიტაცია აღიარებულია მსოფლიოს ყველა წამყვანი ფირმებისა და უნივერსიტეტების მიერ. აბეთ აკრედიტაციით აკრედიტებული პროგრამის განათლების მიღება ნიშნავს, რომ შესაბამისი კურსის დამთავრებულს ყოველგვარი დამატებითი გამოცდებისა და ბარიერების გარეშე შეიძლება მუშაობა დაიწყოს მსოფლიოს წამყვანი ქვეყნის წამყვან ფირმებში და ორგანიზაციებში, მაგალითად ისეთში, როგორც არის Boeing, General Motors-ი და ასე შემდეგ. დაგეგმილია 2024 წლისთვის პროგრამის მომზადება აბეთ აკრედიტაციისათვის. სტუდენტები, რომლებიც სწავლობენ ამ პროგრამაზე დღეისათვის და მომავალშიც, რომლებიც ისწავლიან, აბეთ აკრედიტაციის მიღების შემთხვევაში მიიღებენ დიპლომს, სადაც აღნიშნული იქნება ეს ფაქტი, რაც მათ გზას გაუხსნის მომავალი კარიერისათვის ნებისმიერ მსოფლიოს ნებისმიერ თანამედროვე ფირმაში და ნებისმიერ ქვეყანაში. ყველას, ვინც შემოვა ამ პროგრამაზე, გისურვებთ კარგ სწავლას, წარმატებას ცხოვრებაში და პირად საქმიანობაში. მადლობა, მოგახსენებთ, რომ დაინტერესდით ჩვენი უნივერსიტეტით და გამონახეთ, რომ დღევანდელ გონებაზე დასასწრებთ. მოკლედ მინდა მოგახსენოთ მათემატიკის მნიშვნელობა და ჩვენ ხოლმე ცხოვრებაში. მათემატიკა, როგორც მეცნიერება, ერთი მხრივ ვითარდება ფუნდამენტური უფლებების მიმართულებით, წმინდა მათემატიკური პრობლემების გადასაჭრელად, მეორე მხრივ იგი ვითარდება მისი გამოყენების ფართო შესაძლებლობებიდან გამომდინარე. მათემატიკა აბსტრაქტული მეცნიერება და ამიტომ იგი არის კვლევის ერთ-ერთი ძირითადი
ინსტრუმენტი ადამიანთა მოღვაწეობის თითქმის ყველა სფეროში. იგი გადამწყვეტ როლს თამაშობს საბუნებისმეტყველო, საინჟინრო, ეკონომიკური, სამედიცინო, სოციოლოგიური და სხვა დარგების პრობლემების მათემატიკური მეთოდებით კვლევაში. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტზე 2008 წლიდან აკრედიტებულ რეჟიმში ხორციელდება სამი საგანმანათლებლო პროგრამა. ეს არის საბაკალავრო პროგრამა მათემატიკა, სამაგისტრო პროგრამა მათემატიკა და ასევე სადოქტორო პროგრამა მათემატიკა. მიუხედავად არც თუ ისე დიდი ხნისა ამ პერიოდებისა ამ პროგრამების არსებობისა, არაერთმა წარჩინებულმა სტუდენტმა წარმატებით დაამთავრა საბაკალავრო პროგრამა, შემდგომ განაგრძო სამაგისტრო პროგრამა, ასევე დაამთავრა წარმატებით სადოქტორო პროგრამა და როგორც მათემატიკის აკადემიური დოქტორი უკვე დღეს ასეთი კურსდამთავრებულები აგრძელებენ მათემატიკის დეპარტამენტში სხვადასხვა პოზიციებზე მუშაობას. მათემატიკის პროგრამის საბაკალავრო პროგრამაზეა საუბარი. მისი ძირითადი მიზანია სტუდენტს მისცეს ცოდნა მათემატიკის ფართო სპექტრის საკითხებში და განვითაროს შესაბამისი უნარჩვევები, რომელთა გამოყენებითაც შეიძლება მას მათემატიკისა და სხვა დარგების თეორიული და პრაქტიკული საკითხების პრობლემების გაცნობიერება, გაანალიზება, მათი მათემატიკური მოდელირება და შემდეგ სტანდარტული მეთოდები გადაწყვეტა და შესაბამისად სათანადო დასკვნების გაკეთება. პროგრამა კურსდამთავრებულებს აძლევს საშუალებას გააგრძელონ თავიანთი კარიერა სახელმწიფო და კერძო სტრუქტურებში, რომელთა საქმიანობა მოითხოვს აბსტრაქტულ აზროვნებას, კონკრეტული პრობლემების მოდელირებას და მათ ამოსახსნელად მათემატიკის ფართო სპექტრის ინსტრუმენტების გამოყენებას. აქედან გამომდინარე, კურსდამთავრებული შეიძლება კონკრეტულად დასაქმდეს სადაზღვაო ფირმებში, სოციოლოგიური კვლევის ცენტრებში, სამეცნიერო და საპროექტო ტექნიკურ ორგანიზაციებში, შემდეგ სტატისტიკური მონაცემების დამუშავების ჯგუფებში, ბანკებსა და კორპორაციებში, ასევე შეუძლია დასაქმდეს საფინანსო სექტორში, სამთავრობო, სამხედრო და სამედიცინო სტრუქტურებში. პროგრამაში ჩართული არიან ჩვენი დეპარტამენტის წამყვანი პროფესორ მასწავლებლები და ასევე მსოფლიოში აღიარებული მეცნიერ მკვლევარები. მათ მჭიდრო კავშირები აქვთ მსოფლიოს სხვადასხვა წამყვან უნივერსიტეტებთან, ისეთები როგორიცაა მაგალითად შეერთებული შტატების, ასევე დიდი ბრიტანეთის, ასევე საფრანგეთის, გერმანიის, იტალიის, საბერძნეთის და სხვა წამყვან უნივერსიტეტებთან. ბუნებრივია, ეს კავშირები ეხმარება და ასე ვთქვათ, მომავალში ძალიან წაადგება ამ ჩვენ კურსდამთავრებულებს, თუ მათ სურვილის არსებობის შემთხვევაში ასე ვთქვათ გადაწყვეტენ, რომ სწავლა გააგრძელონ ამ ევროპის და ასე ვთქვათ სხვა ქვეყნების წამყვან უნივერსიტეტებში, ამისი ძალიან დიდი შანსია. მიდომედეს, როდესაც ამ ჩვენი დეპარტამენტის მნიშვნელოვან ასეთ სახელოვან მეცნიერებს ასეთი დიდი კონტაქტები აქვს საზღვარგარეთის ამ უნივერსიტეტებთან. აქედან გამომდინარე, მე ერთადერთი შემიძლია მოგიწოდოთ, რომ არჩევანი გააკეთოთ მათემატიკის სპეციალობაზე ჩვენს უნივერსიტეტში და გისურვებთ წარმატებას. იმედია, მალე შევხვდებით და მივლოცავთ ერთმანეთს ჩვენს პროგრამაზე ჩაერთვით. მოგესალმებით ყველას და დღეს დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის საინჟინრო ფიზიკის დეპარტამენტს. მე გახლავართ სამედიცინო ფიზიკის მაგისტრატურის სტუდენტი და ამავდროულად საინჟინრო ფიზიკის ფაკულტეტის კურსდამთავრებული. საინჟინრო ფიზიკის დეპარტამენტი წარმოადგენს ტუს ერთ-ერთ მძლავრ სტრუქტურულ ერთეულს, რომელიც თავის მხრივ აერთიანებს 14 სასწავლო სამეცნიერო ლაბორატორიას, ისეთებს როგორიც არის ფიზიკის საინჟინრო სამეცნიერო ცენტრი, ასევე მყარისხეულების შესწავლის ინსტიტუტი, ასევე ფიზიკის სასწავლო სამეცნიერო ლაბორატორია და სხვა. აღსანიშნავია დავით სანგულაშვილის კომპიუტერული მოდელირების ცენტრი, სადაც ხდება ყველა ფიზიკური მოვლენის კომპიუტერული მოდელირება, რაღა თქმა უნდა სტუდენტებთან ერთად საბაკალავრო პროგრამიდან. ზოგადად საბაკალავრო პროგრამა მოიცავს ისეთ მიმართულებებს, როგორიც არის ფიზიკური ინფორმატიკა, მიკროელექტრონიკა, ასევე ფიზიკოტექნიკური ექსპერტიზა,
ჰქონდა სამედიცინო ფიზიკა, ადამიანისა და გარემოს რადიაციული უსაფრთხოება. სწორედ ეს უკანასკნელი იყო, რამაც მიიზიდა ჩემი ინტერესი, როდესაც ვიყავი აბიტურიენტი. ეს გახლავთ მეცნიერება, რომელიც მოიცავს ფიზიკას, მათემატიკას, ინჟინერიასა და ასევე მედიცინას და მიმართულია ადამიანის ჯანმრთელობის დაცვისა და გაუმჯობესების კუთხით. ყველა აბიტურიენტისთვის საინტერესო უნდა იყოს გაცვლითი პროგრამების შესახებ. ისეთ ცნობილ პროგრამებთან ერთად, როგორც არის Erasmus Plus და DAADI, ჩვენი დეპარტამენტი თანამშრომლობს ევროპაში ერთ-ერთ ყველაზე მძლავ კვლევით ცენტრთან, იულიხის სამეცნიერო კვლევით ცენტრთან. ეს გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი კვლევითი ცენტრი ევროპის ბაზაზე. ამ პროგრამის ფარგლებში ყოველწლიურად გერმანელი კოლეგები ჩამოდიან და ატარებენ ჩვენთვის ლექციებს. ამის შემდეგ დაინტერესებული სტუდენტები აგრძელებენ სტაჟირებას სასურველი მიმართულებით. აქ არის საუბარი ისეთ მიმართულებებზე, როგორიც არის ბირთვული ფიზიკა, ნანოტექნოლოგიები, ასევე ნეირომეცნიერებები და მედიცინა, კლიმატი და ენერგიები და სხვა. მე როგორც სტუდენტი ორჯერ ვიყავი წასული ნეირომეცნიერებისა და მედიცინის ინსტიტუტში და ასევე პროგრამის ფარგლებში ვიმუშავე მიუნხენში, გარჰინგის კვლევით ცენტრში. დღესდღეობით ჩვენი დოქტორანტები მუშაობენ იულიხის კვლევით ცენტრში თავიანთ სადოქტორო კვლევებზე. მე როგორც მაგისტრატურის სტუდენტი სულ მალე წავალ და გავაკეთებ ჩემს სადოქტორო კვლევას ნეირომეცნიერებების ინსტიტუტში. ფიქრობ, ყველა აბიტურიენტისთვის ძალიან საინტერესო უნდა იყოს აღნიშნული პროექტები. ყველას ვუსურებ დიდ წარმატებას და გელოდებით საინჟინრო ფიზიკის დეპარტამენტში. დამარჯობათ, მე ვარ ჩხაიძენა თელიკო. რამდენიმე კვირის წინ დავიცავი ინფორმატიკის მაგისტრის ხარისხი და ახლა ვემზადები დოქტორანტურაში ჩასაბარებლად. მე როგორც მაგისტრს მქონდა შესაძლებლობა ჩემს კვლევებზე მემუშავა ინფორმატიკის ფაკულტეტის ლაბორატორიებში. მით უფრო რომ ჩვენი ფაკულტეტის ლაბორატორიები არის უნიკალური. როგორებიც არის ჟიული შარტავას სახელობის საინფორმაციო ტექნოლოგიების ლაბორატორია, საინჟინრო ფიზიკის ლაბორატორია და ასევე ფიზიკის ვირტუალური რეალური ლაბორატორია. ეს ლაბორატორიები სარგებლობენ ძალიან დიდი პოპულარობით. ასევე აუცილებლად მინდა გითხრათ, რომ ჩვენი წარმატებული სტუდენტები დასაქმდებიან ჩვენს ლაბორატორიებში, რა თქმა უნდა სურვილი სამეფ თუ ექნებათ მათ სურვილი. ახლა მინდა მოგახსენოთ კულტურულ და სპორტულ ღონისძიებებზე, რომელზეც გვესაუბრება ჩემი მეგობარი ლევა კალანდია. მოგესალმებით, მე გახლავართ ლევან კალანდია, ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტის დამთავრებული კურსის სტუდენტი, ასევე სტუდენტური თვითმმართველობის თავმჯდომარე. ჩვენს ფაკულტეტზე სტუდენტები ძალიან აქტიურად არიან ჩართული სპორტულ და კულტურულ ღონისძიებებში. სპორტული ღონისძიებები, სადაც ჩვენ ფაკულტეტმა გამარჯვება მოიპოვა, ეს გახლავთ კალათბურთი, ფეხბურთი, ჩოგბურთი, კიბერსპორტის ყველა სახეობა, ასევე ძალიან ძლიერები ვართ რაგბიში. ჩვენი ფაკულტეტის სტუდენტები ასევე ჩართულები არიან უნივერსიტეტის კულტურულ ცხოვრებაშიც. ესენია თეატრ სტუდია მოდინახე, ქორეოგრაფიული ანსამბლი მერანი და სხვადასხვა ვოკალური ანსამბლები. ასევე სტუდენტური თვითმმართველობის ორგანიზებით ვატარებთ უამრავ ექსკურსიებს საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, სადაც ვეცნობთ საქართველოს კულტურულ ძეგლებს და საფუძველს უყრით გუნდურობას, მეგობრობას, ურთიერთპატივისცემას და რაც მთავარია, ეს ყველაფერი ჩვენი ფაკულტეტის კურსდამთავრებულებს მიყვებათ ხშირ შემთხვევაში მთელი ცხოვრების განმავლობაში. სწორედ ამიტომ გირჩევთ თქვენი არჩევანი შეაჩეროთ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტზე, რადგან აქ შეიძლება მსოფლიოში ყველაზე მოთხოვნად პროფესიებს და დაგხვდებათ მეგობრული და თბილი გარემო. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას. კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებას. იმედი მაქვს, რომ გააკეთებთ სწორ არჩევანზე, გახდებით ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები. თქვენ ნამდვილად მიიღებთ ცოდნას და გამოცდილებას, რომელიც დაგეხმარებათ როგორც თქვენი პროფესიული ზრდისთვის, ასევე მოგცემთ საშუალებას გახდეთ ჩვენი ქვეყნის აქტიური მოქალაქე. Thank you.